დღეს მე გასწავლით ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ ფინანსების მოსაზიდ რიტუალს, ზუსტად რომელიც უნდა ჩაატაროთ 31 დეკემბერს ღამის 12 საათზე. რა დაგჭირდება ამისთვის? ამისთვის დაგჭირდება ზუსტად 12 ცალი მანდარინი. მანდარინის სამშობლო არის ძველი ჩინეთი, თუმცა ზოგიერთი ამბობს, რომ არის იაპონია, საცუმეს პრეფექტურა. რაც მთავარია, მანდარინი არის ფინანსების იღბალის, წარმატების და სიყვარულის მოსაზიდი ძალიან ეფექტური რამ. როდესაც ჩვენ ჩავალაგებთ ამ 12 ცალ მანდარინს პატარა კალათაში მსგავს ხილისთვის განკუთვნილ ლარნაკში, ან თუნდაც მცირე ყუთში, უნდა დავდგათ ნაძვის ხის ქვეშ ან ნაძვის ხის გვერდით. მკაცრად გააფრთხილეთ თქვენი ოჯახის წევრები, რომ 12 საათამდე თითი არ დააკარონ ამ ჯადოსნურ მანდარინებს. ასევე გასწავლით ერთ ხრიკს. ამ მანდარინთან ერთად ძალიან კარგად იმუშავებს დარიჩინი. დარიჩინი თუნდაც ძველი ეგვიპტიდან მოყოლებული და ჩინელებმაც ძალიან კარგად იცოდნენ, რომ ის ასევე ტანდემში ძალიან კარგია მანდარინთან ერთად და უფრო მეტად გააძლიერებს და მოიზიდავს თქვენს ოჯახში საჭირო ფინანსების და სიყვარულის ენერგიებს და საგრძნობლად გააქტიურებს და მოიზიდავს იმას, თუ რა გჭირდებათ თქვენ და რასაც თქვენ ჩაუთქვამთ. თუ არ გექნებათ მსგავსი ჯოხები, შეგიძლიათ მოაყაროთ დარიჩინის ფხვნილი ან მსგავსი 3 ცალი ჯოხი, ჩადოთ ლარნაკში მანდარინებთან ერთად, ხოლო ამის შემდგომ 12 საათამდე დადებთ ნაძვის ხესთან. 12 საათის შემდეგ, როგორც კი გახდება 1 იანვარი, პირველივე თქვენვე შეჭამეთ მანდარინი და გაუშვით ენერგია სამყაროში და ჩაუთქვით სურვილი, რაც გინდათ რომ შეგისრულდეთ. ხოლო თუ თქვენ ციტრუსებზე გაქვთ ალერგია, მაშინ თქვენს ოჯახის წევრებს ან მეგობრებს გაუზიარეთ, რათა მათ მიირთვან ეს ჯადოსნური მანდარინები. ხოლო შემდგომ დაბრუნდით ამ ვიდეოზე და დამიკომენტარეთ, თუ რა ენერგია მოგცათ ამ რიტუალმა, აპირებთ თუ არა ამ რიტუალის ჩატარებას. მე ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ, მომავალ შეხვედრამდე კარგად.